ზარი რეკავს, ღმერთი გვიხმობს, მოდით ერთად ვჭამოთ რა. თბილი დღეა, ცხენი დაჰქრის სიყვარული დარემარე, დაღამდა და ღვთის სასახლე ცასკიდია. მოდით ნახეთ, იქით ხეზე ჩიტი გალობს, კელიაში ბერი ხარობს, მამასაბა ასე ხუმრობს, ჩვენს მიწაში ევი ხარობს. მამა არსენს დარდი აწევს, შვილებისთვის მუდამ გალობს, და ამიტომ საფარაში ყველაფერი მუდამ ხარობს. წყნარი ღომე, ტკბილი დილა, თბილი დღე, საფარაში ასეთია.